საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია საპროექტო სამუშაოებს აჭარის 4 მუნიციპალიტეტის 23 სოფელში ახორციელებს. 202 სოფელში კი წინა საპროექტო მოკლევის ჩატარებაა დაგეგმილი. პროექტირების დასრულების შედეგად 4000-მდე აბონენტს ბუნებრივი აირი მიეწოდება. ღირებულება 15 მილიონი ნახევარი იქნება. აჭარის მთავრობისა და კომპანიის წარმომადგენლები ხელვაჩაურისა და ქედის მოსახლეობას შეხვდნენ და გაზიფიცირების პროექტის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. დღეს გაზიტრანსპორტირების კომპანიასთან ერთად მოვინახულეთ მუნიციპალიტეტები, სადაც ძალიან აქტიურად დაიწყება შესაბამისი წინა საპროექტო სამუშაოები და ჩვენი გეგმის შესაბამისად შემდეგი წლების განმავლობაში სრულად უნდა დავასრულოთ აჭარის გაზიფიცირება. მიმდინარეობს 4 მუნიციპალიტეტში ერთდროულად 22 დასახლებულ პუნქტში საპროექტო სამუშაოები გაზიტრანსპორტირების კომპანიის დაკვეთით. ასევე აჭარის რეგიონში დაგეგმილია საქართველოს მთავრობის განკარგულებით განსაზრული 202 სოფლის წინა საპროექტო მოკვლევა, რომელიც დღეს დაიწყება გაზიტრანსპორტირების კომპანიის თანამშრომლების შიდა რესურსით და ორი თვის განმავლობაში გაგრძელდება. საპროექტო სამუშაოების შესრულებაზე დაიხარჯება ჯამში 700,000-მდე ლარი. ნამდვილად ბედნიერება, ჯერ ერთი ეკოლოგიის მხრივ, მერე ჩვენ დიასახლისებს შრომა გაგბიოლდება და ეს ბრწყინვალეა ნამდვილად.